ფარას მოთხოვნების შესაბამისად ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტმა ვებგვერდზე გამოაქვეყნა დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ნიკა გილაურის კომპანია ამერიკულ ლობისტურ კომპანიას $600,000 გადაუხდის. ხელშეკრულების მიხედვით დაქირავებულმა კომპანიამ უნდა უზრუნველყოს რჩევები და კონსულტაციები სამართლებრივ, პოლიტიკურ და კომუნიკაციის სტრატეგიებზე, უზრუნველყოს ამერიკის მთავრობის ცნობიერების ამაღლება ამერიკა-საქართველოს ორმხრივი ურთიერთობების საკითხებზე, უზრუნველყოს რეგულარული შეხვედრები და ვიდეო ზარები კლიენტთან, რათა ინფორმაცია მიაწოდონ ფირმის საქმიანობის შესახებ და დაგეგმონ მომავალი აქტივობები. კლიენტი ვალდებულებას იღებს გადაუხადოს კომპანიას ჯამში $600,000. კონტრაქტი დათარიღებულია 2025 წლის 20 თებერვლით, ფარაზე კი 13 მარტს გამოქვეყნდა. კომპანიის მხრიდან ხელმომწერია კარლოს ტრიუხილიო, რომელიც 2018 წლიდან 2021 წლამდე კომპანია The Organization of American States-ის წარმომადგენელი იყო. მას აქვს არაერთი საკონსტიტუციო საქმიანობა, ბიზნეს გულისხმობ. ეს კომპანიაც Reformatics-იც საკონსტიტუციო კომპანიაა. შესაბამისად შეიძლება ეს იყოს მხოლოდ ესე ვთქვათ, რაღაც ტრანზაქციული ხასიათის გადასახადი, რომელიც ემსახურება კონკრეტული კომპანიის ან კომპანიების შემოსავლების ზრდას და მაქსიმალურად ეს ჩვეულებრივი ლობისტური საქმიანობა შესაძლოა იყოს ბიზნესის საკეთებლად და დამატებით ფულის საშუალებლად. თუმცა არაფერი გამორიცხული არ არის. გილაური კი არ აზიანებს ქვეყნის იმიჯს, აზიანებს არალეგიტიმური ქართული ოცნება იმ სისტემური დანაშაულით, რომელიც ჩაიდინა მან ამ თვეების განმავლობაში. რომელიც თითქოს ამბობდა საზოგადოებას ატყუებდა, რომ ის არის რაღაც პოლიტიკისგან დაცლილი და არ ერევა პოლიტიკურ პროცესებში, ლობისტურ კომპანიას ქირაობს რაღაც $500,000-ზე მეტ დოლარს იხდის იმისთვის, რომ ამ კომპანიამ და აქედან იწყება უკვე ყველაზე მნიშვნელოვანი რა გააკეთოს. რაში გაუწიოს ლობირება კოლექტიურ ნაცმოძრაობას, რაში გაუწიოს დახმარება, რის მოტყუებაში გაუწიოს დახმარება კოლექტიური ნაცმოძრაობა ეკიდება ხავს, რეალურად მათ არანაირი ნიადაგი საქართველოში აღარ გააჩნიათ.